კამპანია, რომელსაც დავარქვით ახალი ბაღისთვის, მიზნად ისახავს ახალ ბაღში განათების მოწესრიგებას, რომელიც უკვე მოწესრიგდა. Და მადლობა ამისთვის თელავის მერიას, მადლობა თუნდაც იმისთვის, რომ გაკრიჭეს იქ ბალახი და მოაწესრიგეს ის, რაც თავისთავად უნდა აქამდეც ყოფილიყო მოწესრიგებული, მაგრამ სჯობს გვიან ვიდრე არასდროს და მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ მათ, ვისაც ეს ევალებოდათ და ეს გააკეთეს. თუმცა ჩვენ ხშირად შეგვინიშნავს თელავში, რომ ისეთი ადგილები, სადაც კამერები არ დგას, არის ყოველთვის დაზიანების საფრთხის ქვეშ, იმიტომ რომ არ აქვთ სამწუხაროდ ჩვენთან არც ახალგაზრდებს, არც უფროსთაობის ადამიანებს იმის კულტურა, რომ დალევენ, გარშემო რაღაცები არ დალეწონ რა. არა აქვს ამ ხალხს იმის აღქმა, რომ ეს ქალაქი მათია რა. ეს არის ვიწრო ეგოისტური ჩარჩო, სადაც ადამიანები ზიან და ამის იქით რასაც შეხედავენ, ყველაფერს ლეწავენ და ამტრევენ რა. და იმისთვის, რომ ეს ვანდალიზმი შეწყდეს, აუცილებელი ახალ ბაღში დავამაგროთ კამერები რა. და ჩვენ უკვე გვაქვს მოლაპარაკება რამდენიმე ადამიანთან, რომელიც სად არის, რომ შემოსწიროს ჩვენ კამპანიას კამერები, და უკვე მოფიქრებული გვაქვს ის ლოკაციები, სადაც ჩვენ ამ კამერებს დავამაგრებთ, ისე რომ ეს რაღაც ბიუროკრატიულ ჩარჩოს კიდევ ერთხელ აუცდეთ და უფრო აი მოქალაქეობრივი ინიციატივის ფარგლებში დავრჩეთ და გქონდეს სრული ხედვა მთელ ბაღზე. როგორც კი ეს მოგვარდება და ჩვენ მივიღებთ თლიან სურათს, რომ ჩვენ ბაღს ვუყურებთ და აქ რაც არ უნდა დავდგათ აღარ გაფუჭდება, ჩვენ აუცილებლად გადავალთ სკამების, შეიძლება ვთქვათ რაღაც ისეთი კონკრეტული ძვირფასი სკამები ვერ დავდგათ, მაგრამ აი მარტივად პადონებისგან ჩვენივე ხელით ავაწყოთ სკამები და შემდეგ იქნებ რაღაცა გამწვანების ელემენტებიც შემოვიტანოთ უფრო მეტი სისუფთავე, მან რო გავიაროთ, ნახავთ, რომ ძალიან ბევრი ნაგავი არის, მიუხედავად იმისა, რომ იქ სულდადიან მეეზოვეები და ალაგებენ, მაინც დაბინძურებულია იქაურობა. და მერე უკვე ფიქრობ, რომ აი სტადიონზეც შეგვიძლია, რომ სტადიონსაც ხელი შევალოთ, იქ სტადიონიც არის და გვაქვს გეგმებში ასევე რაღაც მინი ტურნირის მოწყობა, შეიძლება აგვისტოს ბოლოს, თუ მოახერხეთ უბნებს შორის, ზუსტად ამ კამპანიის ფარგლებში, რომ უფრო მეტად გავზარდოთ საზოგადოების ყურადღება აი ამ ბაღის მიმართ რა. ეს არის ყველაზე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ბაღი, ის იმყოფება თელავის თეატრის გვერდით და ის უნდა ატარებდეს ახალგაზრდული ბაღის დატვირთვას და ეს არის ჩვენი მიზანი. რაც შეეხება იმ კითხვას, რომ რამდენად ინტერესდებიან ადამიანები ესეთი სამოქალაქო ერთსულოვნება თელავში ბოლოს როდის იყო, მე პირადად არ მახსოვს და ამას ერთგვარი სიამაყითაც ვიძახი, იმიტომ რომ ამ პროცესის მონაწილე ვარ მე ამ შემთხვევაში. ახლა უკვე პირდაპირ ვთქვათ, სულ რაღაც სამდღეში მოახერხეთ 500 ლარის შეგროვება, ანგარიშზე გვაქვს 500 ლარი, ჩვენ ანგარიშს ქვია თელავისთვის და ეს არის მხოლოდ დასაწყისი რა. ჩვენ აქ გაჩერებას არ გეგმავთ, როგორც კი შევძლებთ ბაღის მოწესრიგებას და პრობლემების მოგვარებას, იმ წუთასვე ვიწყებთ ფიქს კიდევ რა არის გასაკეთებელი თელავში, კიდევ სად არის დასალაგებელი და დავეხმაროთ თუნდაც იმათ, ვინც ამ წუთას ხელფეხშეკრულია და რაღაცებს ვერ აკეთებს, თუნდაც პოლიტიკური სიტუაციებიდან გამომდინარე, თუნდაც არარსებული თვითმმართველობიდან გამომდინარე, მივეხმაროთ ერთმანეთს. და მე ძალიან მადლობელი ვარ ყველა იმ მოქალაქის, ვინც თუნდაც ერთი ლარი ჩარიცხა ანგარიშზე, ჩვენი კამპანია გრძელდება და ანუ რაც უფრო მეტ თანხას შევაგროვებთ, უფრო მეტად დავინახავთ, რისი გაკეთება შეგვიძლია. და საბოლოო ჯამში ფიქრობთ, რომ ეს გადავა ფართომასშტაბიანი კამპანიის სახეს მიიღებს, რომელსაც ერქმევა უკვე თელავისთვის და ისე გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ჩვენ ჩვენივე ხელით, ჩვენივე დახმარებით და შემოწირულობებით უკეთესი გავხადოთ გარემო ჩვენს გარშემო.